რომ იყო ბედნიერი, თავისუფალი, წარმატებული, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სწავლა. სწავლას აქვს ასევე ტკივილგამაყუჩებელი ეფექტი. სწავლა ნებისმიერ ასაკში შეიძლება. ჩვენი ტვინი არის ნეიროპლასტიკური, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველი ახალი ცოდნა, გამოცდილება ცვლის მის სტრუქტურას და ყველა კვლევა აჩვენებს, რომ სწავლის უნარი ადამიანს აქვს სიცოცხლის ბოლომდე. ვინც არის სწავლაში, ის არის ცხოვრების მუღამში. ის ცოცხალია, როგორც მდინარე მიედინება, მეგობრებო. და თუ გადავკეტავთ დაჭაობდება, ესე არის ადამიანის ცხოვრებაც და სწავლაც. ჩვენ ტვინს სჭირდება ახალი გამოცდილება, სიახლე, რომ ამ დინებაში და ნაკადში იყოს. ქონდეს ცხოვრების მუღამი, იყოს ბედნიერი, თანაც ყველაფერი არის ურთიერთკავშირში. ჯანსაღ ორგანიზმში ჯანსაღი სულია, ყველაფერი ურთიერთკავშირშია და ვინც ორიენტირებული არის ცოდნის მიღებაზე, შინაგან ზრდაზე, ასეთი ადამიანები ნაკლებად ავადმყოფობენ და ნაკლები რისკია, რომ დაემართოთ დემენცია, ციფრული ჭკუასუსტობა და სხვადასხვა დაავადებები. ეს არის გზა სიცოცხლისკენ, გონება გახსნილობისკენ, ბედნიერებისკენ და ჰარმონიისაკენ.